ზედა. ექსპერტები და არა მარტო ექსპერტები, პროფესიონალები გამოთქვამენ თავის პოზიციას, რომ ეს იყო პირველი და იქნება ამას გაგრძელება ზეკება. თქვენ შეფასებით, რა მოლოდინი გქონთ არჩევნების შემდეგ? მოგესალმებით. მე ფაქტობრივად რაღაც კარგი დრო არჩანდი, მაგრამ დამეწმუნდეთ, სასიკეთო და საჭირო საქმეს ვაკეთებდი, იმიტომ რომ მე ვარ წევრი თქვენიც ევროსაბჭოს ორი კომიტეტის, დისკრიმინაციის და სოციალურ საქმეთა კომიტეტის და როგორც მათ წევრს, მევალება მონაწილეობა მივიღო მუშაობაში და ამასთან ერთად იქ ძალიან დიდი დაინტერესებაა საქართველოსი მომავალი არჩევნებით. პოზიტიური განწყობაა საკმაოდ დეპუტატებში, იმიტომ რომ ზოგი მათგანი უკვე აი ამ წინა საარჩევნო პერიოდში დამკვირვებელთა მისიაში იყო და ნახეს რომ საქართველოსი ძალიან შვიდი და ისეთი აი რაც ევროპულ ქვეყნებს ახასიათებს ისეთი ტიპის ატმოსფეროა, მიუხედავად იმისა ერთი ორი ინციდენტი იყო და ნუ ახლა ამ ინციდენტზე რაც რუსი წინ იყო ამაზე კიდე ცალკე შეჩერდები, მაგრამ ძირითადად ისინი ამჩნევენ იმას რომ ყველა პარტიას აქვს თავისუფალი მიწვდის საწოდომობა, აი ამაშია ზუსტად, ესე იგი მედია არის ღია, არანაირი თქვათ რაიმე უპირატესობა რომელიმე პარტიას არ აქვს, არის თავისუფალი ატმოსფერო და ესე იგი მიუხედავად იმისა რომ ჩვენთვის ეს მართლა ძალიან როგორ გითხრათ ჩვენთვის არის პირველში ეს გასაცოფები უცნაუთო ჩვენ არა ვართ მიჩეული ასეთ საარჩევნო სიტუაციას, იმიტომ რომ წლების მანძილზე მე დიდი ხანია პოლიტიკაში ვარ და მე არ მახსოვს ასეთი შეიძლება იყო გარეგნულად რაღაც სიმცირე რაღაც არჩევნებზე, თუმცა ნაკლებად, მაგრამ თანაბარი შესაძლებლობები როქონოდა ყველა პარტიას რომ შეხდეს მოსახლეობას და დააფიქსიროს თავისი ესე იგი მოსაზრებები და პროგრამა და ასე შემდეგ, ამის შესაძლებლობა წინა არჩევნებზე არ იყო და ეს ნამდვილად ქართულ ოცნებებს შეუძლია მიიწეროს როგორც ერთ-ერთი დიდი პლუსი თავისი საქმიანობისა და ამასთან ერთად მე მინდა აღნიშნო, რომ ის თქვა 4 წლის წინა სიტუაციას დახვდა ჩვენ ევროსაბჭოში, როდესაც ნაციონალური მოძრაობის მიმართ იყო ძალიან ისეთი აქტუალებით დადებითი, თანდათანობით რთული იყო ეს, მაგრამ თანდათანობით სწორედ იმის რომ დელეგაციებმა იმუშავა და სწორედ იმიტომ რომ თვითონ ქვეყანამ განახორციელა ის აუცილებელი დემოკრატიული გარდაქმნები და სწორი გზით მიდის წინ, ამან უკვე გააკეთა ის რომ ევროსაბჭოში და საერთოდ და საერთაშორისო შეფასება არის ძალიან დადებითი და მე ხა მიუხედავად იმისა რომ ნაციონალურ მოძრაობას ძალიან აწყობს აქარეულობები, მე მაინც დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ მოვახერხებთ და არჩევნებს ჩავატარებთ მშვიდობიანად და ოდესაც აფეთქება და რომ გადავიდე, ოდესაც ამ ასეთი აფეთქების ყოველთვის არის ხოლმე პირველი რაც ადამიანებს უჩნდებათ და სპეციალისტებთან ვის აწყობს ეს? ეს არის პირველი, ვის აძლევს ეს ხელს? არანაირ შემთხვევაში ეს ქართულოსნებას და ხელისუფლებას ხელს არ აძლევს, იმიტომ რომ ჩვენი მთავარი კოზირი სწორედ ეს არის, რომ ჩვენ მშვიდობიანად და ესე იგი სტაბილურ ვითარებაში ვატარებთ არჩევნებს. ამიტომ ეს ჩვენ ინტერესებში არ შედის. მოდი გამოვთხოვოთ ახლა, უბრალოდ აი ფიქრის დონეზე და აზროვნების დონეზე, ლოგიკური აზროვნება, ვის შეიძლება აწყობდეს ეს? ეს აწყობს იმას, ვისაც მიუხედავად იმისა, რომ თვითონ ნამდვილად უკვე ხედავს, რომ რამე რეალური შედეგის მოტანა არ შეუძლია მისთვის არჩევნებს, მათი მთავარი პოზიცია რომ იყოს არეულობა და იყოს ესე იგი რაც შეიძლება ნაკლები ლეგიტიმაცია ქონდეს არჩევნებს, რომელიც თქვათ მე საშუალებას მისცეს მათ ან დაინტერესებულ პირებს, რომ ვილაპარაკონ იმაზე, რომ არჩევნებით არჩეული ხელისუფლება ეს არ არის მაღალი ლეგიტიმაციის მქონე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე იგი ის რომ ესე იგი სულ თქვათ აი ეს საუბრები, რასაც ჩვენ ვისმენთ ხოლმე ეს ჩანაწერებია თუ სხვა, ჯერ ერთი ცოტა უცნაურიც არის, რომ როდესაც არის ერთი ამბავი ატეხილი, რომ ეს არის კანონიერით უკანონო, ჯერ ერთი ხარია და გამოვიკლიოთ, ჩანაწერებიც უნდა გამოვიკლიოთ, აფეთქებაც უნდა გამოვიკლიოთ სათანადო ორგანოებმა, მაგრამ მე გაგახსენებთ ერთ რამეს, რომ როდესაც აი ამერიკის შეერთებული შტატები, რომელიც არის ძალიან მაღალი დემოკრატიის ქვეყანა, იქ უკვე როდესაც საუბარში, რაღაც საუბრებში საკვანძო სიტყვები არსებობს, დაფიქსირდება რამდენჯერმე, ავტომატურად ითვლება უკვე ასეთი საუბრების მოსმენის რეჟიმის ფათაშობის და გაგახსენებთ ერთი ფილმი იყო კონდორის 5 დღე, ადრინდელი ფილმია, რომელიც სწორედ ასეთი ორგანიზმობას მუშაობაზე იყო. რომ აი აქ, ამიტომ ერას ვამბობ, იცი, როდესაც ჩვენ უკვე ერთხელ ორჯერ სამჯერ არათუ ფარული ჩანაწერები ღიათ აგვაქ ნაციონალური მოძრაობის ხელმძღვანელობისგან და მითუმეტეს ოდესის გუბერნატორისგან პირდაპირ მოწოდებები, რომ ასე უნდა გავაკეთოთ, ისე უნდა გავაკეთოთ და არეულობით უნდა მოვიდეთ და სხვანაირად ამათ, ესე იგი აქ უკვე ესე იგი საუბარი იმაზე მთავარია, ესე იგი მე მაგათაც ჩემი აქცენტი მიდის ხოლმე შინა არსზე და ძალიან ესე იგი სწორია რომ პრევენციის ადამიანები ნაციონალური მოძრაობის სწორია და არასამთავრობოების სწორია ერთ-ერთი
შენიშნული იყო იმასთან დაკავშირებით, რომ გამოძიების დასრულებამდე რატო კეთდება აქცენტები, რომ იყოს ეს იყო მოწყობილი, ეს იყო და იცით რა შეასახვე, ამას არავინ არ ადებს ხელს პირდაპირ ვინმეს. ჩვენ რატი გვეკითხება საზოგადოება, ჩვენ ვამბობთ ჩვენ მოსაზრებებს. როგორც ესე იგი პოლიტიკეს, პოლიტიკოსი, ასევე შეიძლება ჩვეულებრივი ადამიანებსაც ჰქონდეს თავისი მოსაზრება და ჩვენ უბრალოდ ვამბობთ იმას, რომ აი განვიხილავთ ლოგიკურას, ვის შეიძლება აწყობდეს, ხო? და მოდი ესე იგი, მე მგონი ნებისმიერი ადამიანის თავში იქნება პირველ რიგში მოდის ეს აზრი, ხო? მაგრამ ჩვენ არავის არ ვამბობთ ამას. ა შეიძლება ესე იგი ეს იმიტომ რომ მე თათაშორის რეზონანსში გუში წინ რაღაცა ინტერვიუ მთხოვა რეზონანსმა და იქ სურათ რომ ვამბობდი რომ დღეს არეულობა საქართველოში არც ერთ ჩვენ მეგობარ ქვეყანას გინდა მეზობელ ქვეყანას გარდა რუსეთისა არ აწყობს ერთადერთი ქვეყანა არის რუსეთი და როდესაც ნაციონალური მოძრაობის ასე ვთქვათ მისტრაფება და мотиваცია და სურვილები გამოხატულია ისე რომ ესე იგი ჩვენ ასე ვიზავთ ისე ვიზავთ ხო ეხლა ხედავთ რა არის იდაპირ ესე იგი რუსეთის ინტერესებში ჯდება ეს მეტი არავის ინტერესებში არ ჯდება დღეისთვის და ამ ხრივათაც არის ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვა სხვა საქმე სხვა შუაუდის დიდი ზღვარიო როცა ჩვენ გამოთ ხომ ნაციონალური მოძრაობის კონკრეტულად არჩევნების შემდეგ უგურის მოპერტი იმას რომ გავს მომენტებს აფეთქების მსგავს მომენტებს და მეორე არის პოლიტიკური სუბიექტი ღია დაცხადებს რომ მას აქვს ლეონოვის ამბიცია და ის არის მეორე შესაბამისად თუ არ დადგება ის შედეგი რასაც ქვია მეორე ისინი აპირებენ მაგალითად პატრიოტ ალიანსის გორიხო ამ შემთხვევაში კუჩაში გამოიყვანონ თავიანთი ხარდაჭერები რა ზელოდები დარჩენების შემდეგ მე მიმაჩნია რომ არჩევნების სამართლიანად ჩატარება არის ყველაზე მნიშვნელოვანი და სამართლიანად ჩატარდება, იმიტომ რომ მსგავსი ხალხის გარეთ გამოსვლას ხელს უწყობს განცდა ადამიანებისში, რომ არასწორად იქნა შეფასებული არჩევნების შედეგები. როდესაც ადამიანები თავარი აქტივობა იყოს ადამიანების, როდესაც ამორჩეველი მიდის, ბევრი ამორჩეველი და ამორჩეველმა ხო იცის ძირითადად ვის ვისახმა, ხო? ამიტომ როდესაც პოლიტიკურ ძალას უნდა ხოლმე გამოყვან ადამიანებისა, სტატუოთ უნდა იყოს ადამიანებში, აი ეჭვი არჩევნების სამართლიანობა არასამართლიანობის შესახებ. და ის, რაც დღემდე გააკეთეთ, საარჩევნო კომისიამ დღემდე გააკეთეს ხელისუფლება, ის უამრავი დამკვირვებელი, რომელიც მანამდეც ჩამოდიოდა და არჩევნების დროს ძალიან ბევრი იქნება, ეს არის ძალიან, ასე ვთქვათ, სანდობის საფუძველი იმისა, რომ მე აბსოლუტურად დაწონებული ვარო ცენტრალური საარჩევნო კომისიის მონაცემები იქნება მთავარი და არა ვთქვათ ის რა უნდა და რა ეგონა ამათული პოლიტიკურ პარტიას. ჩვენ თუ 2003 წელს შევადარებთ ამ სიტუაციას, 2003 წელში არ იყო მოსახლეობაში განცდა, რომ ყველაფერი სამართლიანად ჩატარდა და ამიტომ თუმცა არც ისე დიდი არ იყო ის გამოსვლა იმ ადამიანებისას, რომ მართლა 30000 კაცი ყავდა მიშას, ასე ვთქვათ, როდესაც ის მოითხოვდა შევარდადესკა რომ გადადექი და ასე შემდეგ, მაგრამ შინაგანად მოსახლეობის გარკვეული ნაწილიც მაინც უჭერდა მხარს ამას. დღეს მე აი ნამდვილად არ ამგობია, რომ იმის შემდეგ რაც მოსახლეობამ იხილა რა ტიპის მართლობას თქვა კონდა ჩვენ საქმე, რომ ოდნავ გონიერი და აი ადამიანი რომელსაც პრეტენზია აქვს რაღაც წესიერებაზე, ზნეობრივებაზე, იყოს ისეთი, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა შეიძლება ხარი დაუჭიროს და მე ვფიქრობ, რომ ორნიშნა რიცხვის გადალახვაც იქნება პრობლემატური მათთვის ამ არჩევნებში. რა შეეხება იმ გამოსვლებს და სხვას, ესე იგი თქვენ რო თქვით, მე მაინც არ ამგონია, რომ გარდა ნაციონალური მოძრაობისა, ну, лейбористები რომელიც იგივე წილში განიხილებიან, მე არ ამგონია, რომ იმ პოლიტიკურ ძალებს, რომელიც საქართველოსში არიან, არ ქონდეთ განცდა იმისა, რომ ასეთი ტიპის არეულობა და გამოსვლები არც ერთის წისულზე არ დაასხავს წყალს, გარდა ნაციონალური მოძრაობის. ამიტომ მე სიმართლე გითხრა, რაიმე ესეთი საპროტესტო არველოდები სხვა პარტიების მხრიდან. ნაციონალური მოძრაობას ექნება მცდელობა, ცხადია, მაგრამ აი გუშინ მიტინგზე შეკრებილი ადამიანების ასე ვთქვათ, мотиваცია, რამდენად პარტიული და პოლიტიკურად უჭერდნენ ხარს და რამდენად გაცნობიერებული ხარდაჭერები არიან ნაციონალური მოძრაობისა, რბილად რო თქვა ძალიან კითხვის ქვეშაა, იმიტომ რომ მე იმ მომენტში გავიარე იქ და იქ ადამიანები იყვნენ, რომელთაც მე მგონი რომ გაგეჩერებია და გეკითხა რა ხდება აქო, ცოტა გაუჭირდებოდათ პასუხისგაცემა. თქვენ ერთ-ერთი მაგუნის წერმა თქვენ უმრავლესობის მოყ აღნიშნა რომ პარლამენტი სავარაუდოდ შეძლებდა იყოს ორ სუბიექტიანი შეიძლება სამი. ელოდები სულ არ არის.
მე მაგათად მივესალმებოდი, რომ რამდენიმე პარტია 5%-იანი ზვარი გადალახოს, იმიტომ რომ ესეი პოლიტიკური პლურალიზმი ძალიან მისასალმებელია, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართულოს ნებას ექნება ესე იგი ძალიან მნიშვნელოვანი უმრავლესობა, იმიტომ რომ ეხა ყველაფერს აქვს თავისი ლოგიკა. ხო, 4 წელს განმავლობაში ქართულმა უსმენა მიუხედავად იმისა, რომ ყველა დაპირებები თქვათ, როგორც ამბობენ, ვერ შეესრულა და ეს შეუძლებელიც არის, იმიტომ რომ დაპირებების შესრულებას როგორც სუბიექტური, ასევე ობიექტური გარემოებები ხალხს უწყობს, ხალხს უშლის. ესე იგი, ხელისუფლება მაჩვენა, რომ ის არის ხელისუფლება, რომელსაც მოაქვს ქვეყანაში სიმშვიდე, სტაბილურობა, რომელსაც მოაქვს ზრუნვა ადამიანის ღირსებაზე ჯერ ერთი. ესე იგი, აი ეს ერთ-ერთი მთავარი რაღაცა ქართულ საზოგადოებაში, სხვათაშორის ჩვენ ხშირად ხედავთ ხოლმე, რომ ეკონომიური გაჭირვებებით არ გამოდიოდა ხალხი წინა წლებში, თქვა აქ საპროტესტო აქციებზე, ღირსება იყო მთავარი. აი ღირსება ქართულმა უცნებამ ძალიან წინ წამოწია ადამიანის ღირსება. ადამიანის ღირსება სწორედ ის, რომ ჯანდაცვა, ადამიანის ღირსება ის, რომ სკოლაში შეუძლია გადა ინსტიტუცია ის რომ ცდილობს ხელისუფლება დაეხმაროს ვინც გაჭირებულია. ამიტომ ესე იგი ყველაფერი ეხა გუშინ კიდე იმ ლამაზე ლაპარაკი იყო, რომ აი რაღაც წამოუძახეს რომ თქვა სესხები და რაღაცა სესხებზე ლაპარაკია, როდესაც იმისთვის სესხი კი არა, რომ თქვა იქ რაღაცა ან საჭველი გჭირდება რაღაც და ანტასაცმელი, მაგის სესხზე არა იყო ლაპარაკი. სესხი იყო ლაპარაკი, როცა ბიზნესი აკადემიას ის იღებს შეღავათიან სესხს და ასეთი სესხები არაერთი გაიცა, 1%-იანი, 2%-იანი, 3%-იანი სესხები ბიზნესისთვის. ამიტომ ამასაც უნდა ხოლმე კარგად განმარტება მოსახლეობისთვის, რა იგულისხმებოდა იმია ფულში და ასე შემდეგ. ასე რომ თუ ადამიანები დაუფიქრდებიან და მე მგონი საქართველოს მოსახლეობა და საზოგადოება საკმაოდ წინ წავიდა პოლიტიკური თვალსაზრისით და აი ასეთი ლოგიკური აზროვნების თვალსაზრისით, ქართული ოცნება არის ძალა, რომელსაც მომავალი 4 წელი უნდა იყოს ქართული საზოგადოება, იმიტომ რომ მას შეუძლია ქვეყანაში გააგრძელოს ის სიმშვიდე და სტაბილურობა, რაც ყველაზე მთავარია, ყველაფერზე მთავარია. ქართული ოცნება, თუმცა აქ საუბარია შემდეგზე იქნება. ამიტომ ჩდება კითხვა, იქნება თუ არა პარლამენტი მრავალპარტიული და თქვენი ხელმძღვანელი შეფასებით ვის აქვს შესაძლებლობა გუშინას გაგაცოთ და პოლიტიკურები მოსახლეობის 59% აპირებს არჩევნებში მონაწილეობას, თუმცა კიდევ უფრო გაიზრდება ეს პროცენტი არჩევნებში. ვის აქვს შესაძლებლობა რომ გადალახოს 5%-იანი? ეხლა ნაციონალური მოძრაობას თავისი ასეთი ორგანიზაციული და რასობა ფინანსური რესურსის მე ამას ხას უსვამ, იმიტომ რომ სამწუხაროდ ფინანსური რესურსი რო დატრიალდება თქვათ გარკვეული ტიპის ამორჩეველში, ამას აქვს ხოლმე მნიშვნელობა. ნაციონალურ მოძრაობას აქვს 5%-ის გადალახვის შანსი. გარდა ამისა, ხო, აქვს. ნუ ახლა ნახოთ რა იქნება. მეც ასე თავისუფალი, კი, მეც ვფიქრობ, რომ თავისუფალი დემოკრატებმა აი სწორედ იმ ბოლო ხანში მოახერხა შედარებით უფრო დაბალანსებული წინასაარჩევნო აგიტაციით, ესე იგი უფრო შეიძლება გარკვეული რაოდენობა ადამიანებისა მიიმხროს. ნუ პატრიოტ ალიანს ყავს თავისი რაღაცა, ასევე რაღაცა მყარი რაღაცა ბირთვი ამორჩევლებისა, რომელიც შეგეთი აქ შესაძლებლობები. ნუ ახლა აქ არის, ახლა კიდევ არის ბურჯანაძე, რომელსაც ასევე რაღაცა, ნუ ესე იგი თავისი ისა და ფაქტიურად მე მგონი ეს არის ის პარტიები, რომელსაც ასე ვთქვათ, იქ ბოლო ორი დღე კიდე ბევრამეს წვეთ, ბოლო ორი დღე კი არა, ხანდახან ნარჩენებზე რომ მიდის ადამიანი იმ დღის განწყობასაც აქ ხოლმე მნიშვნელობა რაღაცა ნაწილისთვის, თორე რაღაც გარკვეული 60% უკვე ჩამოყალიბებულია და იმ ჩამოყალიბებულ 60%-ში ქართულოცნებას ნამდვილად აქვს ყველაზე დიდი უპირატესობა. ეს ბუნებრივია და მოდი ისეც შევხედოთ, ციკლური თვალსაზრისითაც ხელისუფლება, რომელიც საქმეს აკეთებს მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ყველაფერი ვერ გააკეთა, როგორც წესი შემდეგი 4 წელი მოდის ხოლმე ხელისუფლებაში და ეს ასე ვთქვათ ორი ციკლი ერთ და იგივე პოლიტიკური ძალის ხელისუფლებაში ყოფნისა, ეს არის ძალიან ბუნებრივი და ჩვეული ამბავი ნორმალური ქვეყნების განვითარებაში და ჩვენ ესეც დამსახურებაა ქართული ოცნების, რომ ჩვენ უკვე ვივედით ისეთ კონდიციამდე, რომ ჩვენ უკვე აგვიქვებით და რეალურადაც გაცდაშიც ვართ ნორმალური ქვეყანა. ამიტომ მე ნამდვილად აი საკმაოდ მშვიდად უყურებ არჩევნების დღეს, არჩევნების შედეგში საკმაოდ დარწმუნებული ვარ და მე ვფიქრობ, მერეც მითუმეტეს ამარჩევნების ლეგიტიმაცია იქნება ესეთი მაღალი, რომ არ გაუჭირდება მთავრობას, ხელისუფლებას იმ აუცილებელი რეფორმების გატარება, რომელსაც ჩვენ გვაქვს სწრაფი ეკონომიკური განვითარება, იმიტომ რომ სხვანაირად კეთილდღეობის მიღწევა არ იქნება. ესე იგი, სიმშვიდე, სტაბილურობა, სწრაფი ეკონომიკური განვითარება და მხოლოდ ამის შემდეგაა შესაძლებელი, რომ კეთილდღეობა იგრძნოს ადამიანებმა, თორე ის ესე იგი
მაბადია ერთი ფეისბუქში წავიკითხე რომ ბატონმა ბიძინამო იბალენიშვილმა დაურიგოსო თავის ფული ხალხსო გაჭირებული რო არიო და ეხლა მე გამიცინე ესე არასდროს აი ესეთი დარიგებული ფულით ქვეყანაში სიღარიბე არ მოიფრება ის ფული შეიჭმება ბატონ ბიძინასაც ორწერდაში ფული აღარ ექნება თუ ასე დაურიგა ყველა გაჭირებულს თავარია რომ ეკონომიკა ავწიოთ და ძალიან სწორია რომ უნდა ავწიოთ განათლებაზე დაყრდნობილი ეკონომიკა იმიტომ რომ დღეს როცა ჩვენ ინვესტიციებზე ლაპარაკობთ ინვესტორი რო შემოვიდეს მას არ ხვდება ჯერჯერობით საქართველოში კვალიფიციური ადამიანები, ვისაც მუშაობა შეუძლია. ამიტომ ბატონი ბიძინა ხარჯავს ფულს სწორედ განათლებაში, იმიტომ რომ განათლებაზე დამყარებული ეკონომიკა არის ჩვენი ქვეყნისთვის იმ სიღარიბიდან ამოსვლის და იმ პრობლემების დაძლევის საშუალება, რაც ჩვენ ქვეყანას ბუნებრივი ექნება, იმიტომ რომ ზოგი ტელევიზია რო ძალიან გამოდის ხოლმე და ამბობს რომ თქვათ აი ეს სიღარიბიდან ამოსვლა ასე ადვილი არ არის, ამას შეიძლება განვითარება და სწორი გეზია სწორედ ქართული ესტერის ხელისუფლების რომ გაკეთდეს ყველაფერი იმისთვის რომ თანდათანობით დაიძინოს ქვეყანაში სიღარიბე და უმუშევრობა.